მოგესალმებით ჩემო ერთგულ მაყურებლებო, დღეს მე წარმოგიდგენთ ჯეტია 5-ს გიორგისთან ერთად, როგორც ყოველთვის. მე რა მიყვარს ზაო ეს ისეთია თუ ვერა? კი. ო რა. ზუსტად ახი ბიჭო იცით რა მაგარი არის. ეპიკურია. გამქრალი რატო ხარ ე? იმიტომ ძმაო რომ გამჭვირვალე რა. მაგარი ეპიკური გზა არის ეთქვა და მაგიტოა რა. არა ხარ ორკუგიანია ძმაო უშენ. კი. ბიჭო შენ რა არის ე? ბიჭო სვეტაფორს დავიჯახე და ჰაერში ავარ ზომზე ზომზე დავიცი. აჰ რა კარგა შევედი. მე შენ ახლა ლუდის არ დაგიწყებ რო იცოდე. ნიკა. ხო. ისე რა დავდოთ მაზიანი ძმაო. მაზიანი რა. შემდეგ რბოლას. შემდეგ რბოლას. ახი ვითხოვ ძმაო, ეგრე სად დამაკრასკინე, ენტონმა დამასკრა. სულთანი და ეგრე შენ პონჩი ხარ, ეგრე არა ძმაო. ეგრე არ არის ძმაო. ეხლა უნდა მოგიყო. გაიგე? კაი, ხარაშო. სულთანი შე გადასაკრასკია ე. ხო? ხო, იცი ისე ვიცი. რატო ტოვე? მეორე პერსონაჟს თან თამაშობდი და დარჩა. ნელა. აუ, აქ რა ბაზრობა გაიძრო გიო? ძნელია ე? არ ვიცი ახლა მივედი. ახუთეთი. ე ბიჭო პირველ სტაზევე გადავალ. შეხედე, ეპიკ. ვაუ! პირველზე გადავალ, მეორეზე გადავალ. აუ, გავედი ე. იმაზე? კი. აგედია. გამაგიჟებს ეს კაცი, ეს რა? მაგარი გზაა ბიჭო. ძალიან გიჟური გზა არის. ბიჭო. ტორმოზი, პიმ-პამ. მეგრე? პირველზევე გადახდი. მე პირველზევე გადავედი, გიო, სერიოზულად. მე. შენი. ვერა გიო? ლოლ. ბიჭო, ყუც გამოვიდი. იდამათ როგორ უნდა გახვიდე ბიჭო? ყუც გამოვიდი ბიჭო ორჯერ. გეუნე და შენ კიდე მენიძლავები, კაი და. გადივარდა ბიჭო, კარგია. აიწო ხა უკვე სავარდა. რა გამივარდა ბიჭო, გადაობ? გადაო, გაგივარდა პირველ. თორემ აჰა, რა, ორჯერ გავმაზე მესამეზე გამოვარდა. ნახე ახლა თუ გამივარდება ნახავ. პროსტა ნახავ რა, პროსტა შეაფასე რა გიო. ნახავ თუ არა. ახლა თუ არ გამივარდა აღიარებ? მე ვიტყვი რა ესე იგი მართლა პრო. ხო არა? კი. ხარაშო. ახლა ვიგეთ. ახლა შენ ხო იცი რომ გამივარდა რა. რა გამივარდა ბიჭო? ახლავე გაჩვენე, ახლავე დაგიმტკიცებ, ძმა. ახლავე. პირველივეზე უნდა გადავიდე. ვარიანტია. აუ, რა მაგარი ეპიკური გზა იყო ის, ბიჭო. მაგარი სამთო გავაკეთე იქ. აუ, დავქრი. ოჰო, ბაზრობას უგავანადგურე ჩი. რა დავქრივა რომ ხო? გავოცდები. შეხედე. აი, ხო გითხარი პირველზევე გავალ თქო. თავიდან ცოტა რაღაც პატარა ხარვეზი იყო, მაგრამ გადავედი ძმაო. პირველზევე. აბა. ადვილია ეს. ეხლა თქვი რომ პრო ვარ. ადვილი გზა. თქვი ეხლა რომ პრო ვარ, დროზე აღიარე. ჰა? ადვილი გზა. ჩემი რა. დაიგე. ხა შენ ტელეფონი დაგტოვო გიო. ტრენაში არა იყო. არა ხო? აუ თუ დაგილოდო რა. პროსტა თუ დაგილოდო. თუ მინდოდა შენი დალოდება რა. აუ მთელი შუქნიშნები წავიღე. ამ გზაზე რომ დენოფი დავჭი ამ სენტროს ავიღებ და ისე რომ შემოვიდი. შევედი უკვე. აბა, სადა ხარ ერთი? შევედი გიო. დნფ ხარ ბიჭო. ჰა? დნფ ხარ. რაო რაღაც ინტერნო რაო, რა სახვდი? ისე რა შემოვიდი ხოლმე მეთქი მაგრამ აბა. დნფ დარჩი ბიჭო. კაი ირო რა, როგორ იცი ხოლმე თო? როგორ? აი ბოც მივეყუდები ვაფშე და აღარ ჩამოვალაკე. გიო. მაქანაზია. კაიგე. აი მე არა. რა მაქანას ვიღებ იცი? ეცე ექსავე. მე სულთანი ავიღე. ის რა არის უკვე არ ჩამოვარდა? მე რა ირაკლი. ჰა. სულთანს აი. შენ რო გადამაკრასკინე ეს არის ყვითელი ფერი როგორ მიჯავრება ჩემ. ახე რა გიზის სულთან იყოს კი მაგრამ ახლა იმას მაინტერესებია. აბა ამაზე გამისწრებ? რა ვთქვი არ გამისწრებ. რე საკითხი ბიჭო. კაი რა. გამოიყვანა ხალხთან გავამარია შენ და შენ კიდე. რა კიდე ძმაო რა არის? ბიჭო, სასტავთან უმაბაძე მე. რამე თუნდა გასწარი. მოდია. გაიგე? ვაუ, ვაუ, სადავედი? შეხედე დრიფტი როგორ უნდა. 5 კილომეტრი გასავლელი გვაქვს, ბაუ, ასე რომ არ შეიძლება 4 გესროლო. მოიცა მის უნდა ხო არა არ შეიძლება. არა არ შეიძლება კი. 100 არის. გაიგე? ჰა? ეს უკან ტროიკა ბემის არა გავსე. ტროიკას არა. ჩემი ნახირებს დაახეთქებს ხოლმე რა, გაოცდები რა. გაოცებს მოკლედ გიორგი ესეთ რაღაც სიტყვებს. ნახე რა მაგარი დისკები მიყენე, ეგ მოდი განახო. არა, არა, არ მინდა, არა გიო. ფერი მიბანძებს. აი რო დამეწერ მერე ბაჩვი. უკვე გადამაკრას კი მიხოჩი. გაიგიო. აი, ირაკლი, როდის უნდა დავმძიავდი? გიორგი. ჰა. რო დამეწერ მერე მაჩვენი, კაი? კაი. ბიჭო. ეხლა აი შენ რო გადაიღე მე დაგენიძლავები. ორმაშ. როგორ არა? რა? შენ ვიდეოში უნდა დაგენიძლავ. არა, არა, მე შენ ვიდეოში მინდა. რატო რა? ახლა ნახოს რა უნდა შენ ვიდეოში მინდა დაგენიძლავ. ვა, მე მინდა ძმაო. შენ რო გინდა ეგრე სადაც ძმაო. ეს წინ რა არის ბიჭო? ეპიკ. გიო, დაგვერხა გიო. ეხლა თუ მოგიგე. ალე ჰოპ, ეგ არის. ეხლა გადაგრასკვა მაგას ხო იცი. აბა კი. აბა კი, გადაგრასკავ არა ის. შანსი არ არის. ნუ ხა სიმართლე გითხრა არ დაგიმძლავ ახლა, იმიტომ რომ რაღაც ესეთი პონტია რა. ცოტა სულთანი ყველაზე. ახ შინი. აუ, შენ თუ დნფ ვერ დაგტოვე ხა. რა, ვისმენთ თუ დნფ ვერ დამტოვე, ამას გავყიდი. ირა. ჰა? არ გადადი ბიჭო. ჰა? არ გადადი ხა გაიარე. აუ მოგკალაო ბიჭო რა. აიღო უეჭველი. რა ბიჭო. სად იყავი გაჩხირილი რა? ბიჭო არ ეტევა. აიღო ნახე. ვისი წყალობით აიღე? მისი და ჩემი. აუ კაი ბიჭო რა შენი. აუ სად გამეჩხირა ესა ჩემი შუაგზაში რა. ეი ბრატავსე სულთანი გადავედი. გადახვალ ჩემი დახმარებით. შეხედე რა გიზია. და არა ჟანგიანი ტეოცები გადადიან აქ სასტავი რა. ო რა, ვარდისფერი ტეოცებით არა? ტეოცი კი არა და ისა ცეცე იცი რა უბრალოდ. შენი ტეოცის გრეხები გახსოვს არა უკვე და? და შეგეუბნები ხო მანქანი ჩამოდი და სულ გადავიდე. ეგრევე შევს გადავიდე. დენიფუს დაგტოვება, აბა კი. ვიყავ ვერ ვეტოვდი და იგე და მე ირაკლი მოვა გადამაგდეს რა ყველაზე. მომიდო მადონო. ხაფანჩი გაე. ერთი სიტყვით დენოფი ხარი და მაგცეცე ის ყიდი ხო ესია? კი, გავყიდი ბაზარი არ არის. აუ რა დაავდრიფტე. ნაუ შენ რო დენოფი დამო თუ არ გავყიდო რა. ჰა? გავყიდი. გეუბნები გავყიდი. სულთანი თუ მე დენოფი რო დამტოვო გავყიდი. მოიცი უცე მე ჭკვა არ დამიშლის. უცე პიმპა. გაიგიო. სამოცე ვიტყვი პიმპამ და გაყიდული იქნება. შეხვიდი? ან გადარჩი. მაგრა გადარჩი. რა თქმა უნდა, თუმცა დაჟე აქ და ეს დავაბუქსავე და მერე შემოვალ. ზუსტად 10 წამში გადარჩი რა იცი რა. ეს დავაბუქსავე და ესე შემოვალ თუ გინდა, ჰა? 10 წამში გადარჩი. აუ, რაც ეს გარშე დარჩი. ვიცი, ბიჭი, მე ჩემი CCX-ის იმედი მაქვს და მაგიტო გაიგე? ბიჭო, სულთანი გაგასტარი გაჩუნდი. მაგარი გზა გამოგზავნე, გიო. ო, არა? კი. ნიკო, შეხლა გენძლავდი რო იცოდე რა? არა. როგორ არა? არა. ე, ძმაო, ეგრე სად არის? არა, კაი. არა. ეს შენ ვიდეოში მინდა. აა, შუ ჩემ ვიდეოში მინდა, ეგრე სად არის, ძმაო? ვა, ვა, ვა. ეხლა გენძლავდი ტეოცზე რა? ტეოცზე? კი. შენ? კაი, კაი, ხო, ჰა, მე სიმტურნოზე. მოდი, აჰა, მოდი ერთი, ჰა, კიდევ კიდე წააგებ და მერე იტყვი რომ წავაგებო. ვაი, ვაი, მე რა იყო? რაღაცა ლაგები. ხო? ჰა? ისი მაგ ხო დარჩი გამოცემული. არა. რატო? იმიტომ რომ ვერ დაინახე. ვაუ, შევედი. მანა გიჟურა შევედი, გიო. ნახე ჩემ ტეოცი რა. არა. მოდი გაჩერი განახვა. გამქრალი ხარ და ვერ ხედავ. მოდი მერე ნახე ბიჭო, რა გქცევს. ეს რა არის ბიჭო? აა ესე? ეს რა? რაღაც კაი გზა ჩანს, ხო იცი გიო? აქ რა ხდება? აა. მაგრამ ერთი იქ არ მომწონს, რომ შენ გამქრალი ხარ. რატო? ძნელი გზა იქნება და მაგიტო. რა თქმა უნდა, რა. სიკვდილე ვერ გვიყვარს, მაო ჩვენ აქ დასწრებს. აი გე. აბა ნახოთ. მე მიყვარს თუ მიყვარს, მაო. აი რაღაცა თუ წუდა, მაო. ერთკრუგიანია თუ არ ვიცოდე. ვინც გადავა, გადავა. რატო გენელა? რატო ძმაო? ორი მხარე კური არ იქნებოდა. ეს საით აქ. აი. აქ როგორ უნდა გავიდე? აქ. აი. იმიტომ რომ არ მინდოდა ძმაო. ეს რა? აა, ბაზარში. შანსი არ არის და აქ როგორ უნდა გახვიდე? ეხლა მოვა და განახე როგორც უნდა. როგორ ავდექ? ჰა? რა ასაკით? მე რა ვიცი ბიჭო. წადი ბიჭო გაქრინე. მოიცა. გავიდი. ეგრე არ მოსულა, იღა. რა არ აიღე ბიჭო, რა არ მოსულა ძმაო, რა გინდა მე შენ როგორ გავალ, შენ რა გინდა მე როგორ გავალ? ეგ არ უნდა გადი ძმაო, ეგ. ო, შენ რა გინდა ძმაო, შენ როგორც გაგისწორდება ისე გადი. მე როგორც გამისწორდება და შენ როგორც გაგისწორდება ეგრე არ არის ძმაო სიტუაცია. აი გემა მოვა. აიღე ბიჭო რა. ჩაო კაკაო. ირაკლი მაიმე შენი ტევს. ირაკლი. თუ რა დავარჩები ახლა მე. ირაკლი რა საგოროო ბიჭო. ჩახტები თორე მოდიო ფინიში. აუ, კაი რა ბიჭო რა. კარი სისულელე რაღაცა არის. იქ რატო ჩერდები? ჩახტები თორე მოდიო ფინიში რა. მან არა. ირაკლი შენი ტევს. დავაგრძელებთ. აიმე, აი ჩემი ტევასი. კაი რა ბიჭო რა, მაგრამ როგორ წავაგე რა. ჩემი ტევაცი ნახე რა, რა ლამაზია, შეხედე. შეხედე რა ზამი მსგავსი ტევაცი. ირა, შენ ძალიან იასამის. წადი რა ბიჭო, წადი რა. იასამის ფერი ყვითელი დისკები, რამე, პიმ, პამ, აი. რა ცუდი კაცი ხარ რა. აუ ჩემი. სხვა შორის ლამაზია ე. ირა, ისე სულთანიც კი. არა, შიო, მე თავდამანები არ მინდა. აღარ მინდა, ასეა. როცა მოგია დაინძრება. აღარ მინდა. აუ, რას დამიმსგავსა ტეოს ჩემი. ჰა? რას დამიმსგავსა? 25000 ღირდა ბიჭო, ის კრასკა, რაც მე მქონდა. ო. ჩემი და ნახე რა გავუკეთო. ირა, ეგ ერთი კვირა უნდა ატარო, ხო იცი? აი ერთი კვირა, აბა კი. აბა? ერთი დღე. აი, ხო. ერთი კვირაო ახლა. აი მე ამის გადაღებას რა გაუძლებს. რა კაცია რა. რას აი იქ მაგრა გაგივარდა ბიჭო თორე. რა გამივარდა არა ისა. აგორ არა. უპინგები და სიგნალო ახლა ის. მამა უნდა იყო, მაგრად უნდა იცო. რა რაღაცა. გაგივარდა თუ გეუბნები. აი იცი, აი. ეუბნები როლებში ბანდადი არ აქვს. ბიჭო იქ გავიჭედე ბიჭო, აუ ჩემი რა. იქ მაგრად გავიჭე თუ გამოვიდოდი. უორჭველი გამოვიდოდი. სტრატეგია უნდა ქონდეს შემუშავებული, შემოდი და ეგრე ეს არის. მეორეზე გადახვიდ თუ მე პირველზე ვიგიო? პოსტ წეკვრის მაქვს კი რა. აგიო. მეორეზე გადახვიდ თუ პირველივეზე? რა. იქ. აი ეს რა არის ბიჭო? აუ რა მაგარი მუზეუმი გაიჩნდა ირა. ვაიმე არა არა. ბიჭო ეს რა არის ე? დაუბედო. აუ რა მაგარი? ნახე, აუ იმენა ეპიკ. გადახვიდი? კი ძმაო. არა მართლა. კი. აუ პეტი ფუშენი. თავარი ახლა ხედან არ დაიწყო რა. ავიღე წერტილი? კი, რაც თავარი ავიღე. აბა ჰე, დნფ ხარ. როგორც დამტოვე ახლა ესე დნფ იყავ. გაიგე ბიჭო? მე და ჩამოვარდე, დნფ დარჩი რა. პირველზე მილა მოიცოდი რა. ჩვენში დარჩეს, არავის არ გითხრა. მეც პირველზევე გადავედი. ჩაუ კაკაო. ლოლ, დარჩი ბოლო. შემოხვედი? ახე რა მოასწრო ბიჭო. ხედე ძმაო, ირაკ თან როგორ ვიცოდი. აპანძიტე 20 ყავს რა. მაგარი გიჟიტე 20 ყავს ბიჭო. შენსაც ყოველთვის ჯობია ძმაო. გიორგი. ამას განანება. იკა. ხო. იცოდი რა სულ თანით მოვდივარ რა. ავიღო ჩემი საწყალი T20, ავიღო. აუ შენ T20 დამანახე. აი რა. ახე ბიჭო რა გიჟი მყავს. კიდე კაი ნეონები არ შევუცვალე. ნეონებზე არ ვიყავით, ხო იცი? არა, ფერზე ვიყავით. თუმცა სულ თანით ვერ გადახვალე? რა ვერ გადავალ ბიჭო. აა, სერიოზული რაღაცა ჩანს და. მინდა დაგემგზავრები. არ მინდა კაც თავი დამანე. სულ თანმაწერე გიმინდა ბიჭო, აა? არ მინდა. კაკო. არ მოგენდეს. ეს დავტოვოთ. ნახე ბიჭო ეს რა არის. იყოს. ეს დავტოვოთ, ჯერჯერობით იყოს. ჯერჯერობით რა, ერთი დღე მაგით უნდა იარო, რა შემიძლია. რა არის ესა ბიჭო? გები. აქ როგორ უნდა გავიდო? ოი ჩამოსა. ერა. როგორ ემან გიო? შეიძლება ითქვას რომ აქ სულთამდე ვარ. გადაგინძლავ. ეხლა? ხო. გია დამინძლავ. არა, გაგეხმარა. ხო, რა იყო, როგორ ყველაფერს სერიოზულად იღებს. ბიჭო, როგორ უნდა დავტრიალდე მან და გიო? მათ როგორ უნდა დავტრიალდე, რომ ის გავაგრძელო გზა? მათ ხო ისადებს რა ქვია კონტეინერი. რა მივხვდი მე. აი ირა. აა. კონტეინერი ხოდებს. ხო. აი მაგ კონტეინერზე უნდა დატრიალდე. მივხვდი აი ეს. აი გასაგებია. აბა ჰე ჩაუ კაკაო. დაგენძლავ გინდა? ჰაგიო. და მე გასწავლი ძმაო როგორ უნდა გამოსულიყო. რა მაგა. ახე რა. დაგნა ძმაო სულ თავიდან მოვედი რა, ვიცი. კაც მოხვდი? ჰა? საღო სულთანს? რას ქვია საღო? მაგარი ეპიკური მანქანა არის ის. სად მოდიხარ, აბა სად მოდიხარ? შენი? Извини, брат, დაგეჯახი. ორი კუდი გააკეთე? ხო. ჰა? კი. გენიალურია. გენიალურია. ჰა? გენიალურია. გენიალური? გენიალური. ხო შვენიალურში, როგორ ძახში შვენიალური, არა თუ როგორ ძახში? შვენიალური. მე ვიძახი გენიალურს. კაი. რა პრობლემა არის პრობლემა? კი. აბა ისმენ? პრობლემა ეხლა მეორე წელზე ვარ გადმოვა. ესე იგი დაბლა ესე, ხო? გიორგი რო გვასწავლა ესე, ხო? ესე. ჰაი. ჯერჯერობით გადავიდი რომ მე მიპასუხე. ხო, გიო. აუ ნახე რა კაცია და. რა კაცია, ბაკაცია. სად გავერჩე? აუ სად გავერჩე გიო მაგარ უხერხულ მდგომარეობაში ვარ. აა, ომის რეალია ბიჭო. აბა ჰე გიო. დნფ ხარ რა, რო იცოდე რა. იქ დნფ როგორ ზამტოვე შანსი არა შენ დნფ უნდა დარჩე. აი რა. ვაკ არა კი, ზმაო. ეს არ გამოვა სიტუაცია. აუ რა ძალიან ცუდი შემოსასვლელია ეს. უკვე ეს კაცი ისევ აქ დამხვდადო, ამას სანამ არ მოგვლავ. ან თავს არ დამანახავს. დამკვირვებელია რა. აპიდო. აბა გიო შენ იცი გიო. აბა შენ იცი, რა ძმაო, არ დაიბრუზო რა დნფ თუ დავჭი. ხო გითხარი, დნფ დაგტოვებ მეთქი. შენ გვიძე თუ დნფ ხო გითხარი. დაიბრუზო რა. აი ეგრე. სადა ხარ აბა ერთი გამოჩდი. გამოჩდი, კარგო გიო, სადა ხარ ბიჭო? ასიგნალე და იღავი ახლა. ოჰო, ავიდა. ავიდა, მალ, ვა. ვა, საღო, გადავიდა კაცო. აი გაძა ეგრე ბიჭო, დნფ-ი გიპასუხე რა რო იცოდე. მოიჩამოგრებო დღეს მე დაგემშვიდობებით, მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ და აკომენტარეთ, გამოიწერეთ არხი. აი 20 გაფიცეთ რა. ბიმბა და ამას მალე გადავკრასკავ გიორგი, მალე. კარგად იყავით. ნახვამდის.